Ერთი კვირის პროგნოზი. Რას გეკმავთ? Ერთ კვირაში, როგორ ხედავთ ამ ერთ კვირას? Ამ ერთ კვირაში მოხდება რაღაცები, რაც თქვენ ნაწილობრივ გაგეხარდებათ, ნახოთ აბა ეს სიხარული. Ნახოთ. Ფიქრი ჩანს ამაზე და ოცნება, ვიზუალიზაციას. Აი, ნახეთ, ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Ახალი. Რაღაცა მთავრდება და იწყება ახალი. სხვათაშორის ღვთის შეწევნით. Ნახოთ შემდეგ. ღვთის მადლი. Აი ეს ახალი რაღაცა არის ნამდვილი ღვთის მადლი. Ნახეთ, ღვთის შეწევნა. Ეხლა ვნახოთ თქვენი ნაბიჯები რამდენად მოსწონს სამყაროს. Მოკლედ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და დავსვათ შეკითხვები. Თქვენს მაგივრად მე დავსვალ ტაროსთან შეკითხვებს. Ეს ერთი კვირა როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში ვნახოთ. Როგორი იქნება ენერგეტიკული თვალსაზრისით, პოზიტიურობის თვალსაზრისით, ხელშეწყობის თვალსაზრისით, ღვთის მფარველობის თვალსაზრისით, როგორი იქნება ეს ერთი კვირა, იმდინარე კვირა ვნახოთ. ვნახოთ. ქალბატონებისთვის იქნება ფრიად კარგი. ღვთის შეწევნა, სამყაროს თანადგომა. Როგორც იმპერატორი ქალისი ამოხვედით, ეს ქალბატონებისთვის, აბა მამაკაცებისთვის ვნახოთ. მამაკაცებისთვის როგორი იქნება მიმდინარე ერთი კვირა ვნახოთ. მიმდინარე ერთი კვირა. მამაკაცებო, თქვენ, მე მგონი, სიყვარულში დაიფერფლებით. Აქ ისეთი გრძნობებია. Აქ ჩანს თასების მეფე, ძალიან დიდი გრძნობები, მთლიანად რაღაცა ესეთი სიმბოლო ჩანს აქ, წყალი, ემოციები, თან იცით როგორი, საკმაოდ ჭკვიანი სხვათაშორის. Მამაკაცებო, თქვენ გაქვთ რაღაც ისეთი დაცვა, რაღაცა სიბრძნეც გაქვთ, ნუ ბოლოს მეფეა რა. Მეფეა, თასების მეფეა აქ, ეხლა შეყვარებული მეფე წარმოიდგინეთ. შეყვარებული მეფე, რომელსაც აქვს რაღაცა ძალაუფლება, რაღაცა სიტყვაც ეთქმის, კომპეტენტურია, ძლიერი პიროვნება, მაგრამ შეყვარებულია. ვნახოთ აბა ეხლა ცალ-ცალკე გავშიფროთ ქალბატონებისთვის. Აი აქ ქალბატონი რომ არის, ვნახოთ ქალბატონებო თქვენთვის როგორ გაგიმართლებთ უახლოვეს კვირაში. Ძალიან მაგრა გაგიმართლებთ. Ნახეთ მთავარანგელოზის ფარველობის ქვეშ იმყოფებით. Თუმცა ნელა განვითარდება სიტუაცია, მაგრამ განვითარდება, გესმით? Აი რაღაც როგორი ნათქვამი ეცეთ, იჩქარე ნელა. ზოგჯერ ეს კარგია, იჩქარე ნელა. Აი აქ ესეთი, რომ არ დაუშვათ შეცდომა, თან იცით პარალელურად თითქოს იხსნება გზები, ძალიან ისეთი კარგი და ბედნიერი, ბრჭყვიალა, ბრჭყვიალა ბედი გექნებათ, ნახეთ. Აი ესეთი ნათელი ბრწყვიალა, ძალიან ისეთი. Აბა მამაკაცებთან როგორ გაგიმართლებთ თქვენ უახლოვეს კვირაში, ვნახოთ. უახლოვეს კვირაში როგორ გაგიმართლებთ, ვნახოთ აბა. შევეკითხოთ, ესე იგი აქ მეორე მეფე უპირისპირდება. მამაკაცებო, თქვენ შეიძლება ეს იყოს პიროვნება. Პიროვნება, რომელიც რაღაცნაირად კონკურენციას გაგიწევთ, წინააღმდეგობას გაგიწევთ, ან შეიძლება იყოს სიტუაცია და აი ამ სიტუაციაში ცოტა რაღაცა ვერ იგრძნობთ თავს კომფორტულად. აბა შევხედოთ ერთი მიმდინარე კვირას, როგორ დააღწევთ თავს თქვენ აი ამ რაღაცა არასასურველი სიტუაციიდან. ნახოთ. არასასურველი სიტუაციიდან როგორ დააღწევთ თავს. Მამაკაცებო, თქვენ გექნებათ შეხება, მე ესე ვფიქრობ, ადამიანების ჯგუფთან, რომელთაც მოგიწევთ, რომ დაუმტკიცოთ რაღაცა. Რაღაც საუბარი გექნებათ, რაღაცა მტკიცება გექნებათ და ეს ადამიანები რაღაცომღაც გეწინააღმდეგებიან თქვენ და ქმნიან რაღაც ისეთ ემოციურ ფონს, არასასურველ ემოციურ ფონს. Მაგრამ აბა ვნახოთ თქვენი სიძლიერე, რა დონეზე ხართ მენტალურად გაძლიერებული. თქვენ უნდა გაიმარჯვოთ ამ სიტუაციაზე. ვნახოთ მიმდინარე კვირას. კი, დასრულდება. დასრულდება ეს ამბავი, ამ კვირასვე გაირკვევა. აი ნახეთ ეს დასასრულის არგანი და თქვენ ჩახართ ათიანის კვერთხებთან ერთად.
თქვენი დასახული მიზანი, თქვენი დასახული გეგმები და ბოლომდე მიყავთ. Აი ეს, მამაკაცებო, ეს არის თქვენთვის პასუხი. Ეხლა ვნახოთ პირად საკითხებთან დაკავშირებით, როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის. Პირად საკითხებთან დაკავშირებით და უახლოესი შვიდი დღე. Ვნახოთ. Რას იზავს კონკრეტული პიროვნება? Რას მოიმოქმედებს? Ახსნით ბლოკს. Ქალებისთვის ვნახოთ. Ბლოკის ახსნა. Ბლოკის ახსნა. Კი ბატონო. Ნახეთ, ეს პიროვნება სხვა. Ნახეთ, როგორ ამოვიდა. Აი. Ai, ესე ამოვიდა ეს პიროვნება, მონეტების მეფე და სხვადასხვა საკურთხეველიც ამოვიდა. Ნუ ეხლა შეიძლება თქვა დაოჯახებით არ განვითარდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ორი ადამიანის ურთიერთობას ხელს უწყობს აღარ ზეციური ძალები. Პიროვნება, რომელიც ბლოკს ახსნის, იმიტომ რომ უბრალოდ უთქვენოდ ვერ გააძლებს და თქვენი ხმის გაგონება უნდა. Ai, რაღაცა ესე. Აბა მამაკაცებისთვის პირადი საკითხები როგორ ჩანს? Მამაკაცებო, თქვენ ძალიან სუფთასულის ხართ, ძალიან მიამიტი კი არა და როგორ იცით? Აი, ადვილად რო უყვარდებათ ქალი და ძალიან დამოკიდებული რო ხდებით, აი ქალის სიყვარულზე. Აი ისეთი ხართ თქვენ. Ხოლო ეს ქალი რაც შეეხება ამ ქალს, ეს როგორც ქურუმი ქალი ისე ჩანს და სხვადასხვა ქაჩავს თქვენგან ენერგიას, როგორც ენერგოვამპირი ისე ჩანს. Ამიტომ აკონტროლეთ ეს თქვენი გრძნობები, თლად თავით ნუ გადაეშვებით. Შეიბრალეთ საკუთარი თავი. Ვნახოთ ახლა კარიერა, ფინანსები, ბიზნესი და რამდენად შეგიწყობთ ხელს ეს პირადი საკითხები თქვენ, იმიტომ რომ ზოგჯერ ხდება ხოლმე ისე, რომ ადამიანს რო აქვს პრობლემები პირად საკითხებში, ხელი ეშლებათ კარიერაშიც. Აბა ვნახოთ. Ქალებისთვის მატერიალური კეთილდღეობა როგორ ჩანს? Of ტრიუმფალური სვლა. ქალბატონებისთვის შენიერი კარგი პერიოდია, უახლოესი ერთი კვირა, გამართლება, წარმატება, ფინანსური კეთილდღეობა, შეიძლება ახალი სამსახური, საზღვარგარეთ წასვლა, ეს ყველაფერი მოიაზრება ამ არგანში, საბუთის მიღება, აი ესე, ემიგრანტებს ძალიან ჭირდებათ ეს წყალი, ჭირდებათ ესეთი საბუთები, რომ ჩავიდნენ, წამოვიდნენ, მივიდნენ, მოვიდნენ, მისვლა მოსვლის საბუთები. Მოკლედ, აი ეს საკითხები იქნება ძალიან ისე კარგად, ასე ვთქვათ, ხუთიანზე ასრულებული. Აბა ვნახოთ მამაკაცები. Მამაკაცებთან, მამაკაცებისთვის ეს უახლოესი შვიდი დღე იქნება ძალიან რთული. Აი რაც ეხება პირად საკითხებთან დაკავშირებით. Შეიძლება ითქვას იმდენად ხართ ჩართული ამ პირად საკითხებში, რომ თქვენი საქმე აღარ გახსენდებათ. Პირად საკითხებთან დაკავშირებით გეხმარებათ სამყარო. Აი გეხმარებათ სამყარო და ნუ რაფერზე ნუ ნერვიულობთ. Გამსვლელი გავა, დამრჩენი დაარჩება. Ნახეთ. Აი ქალბატონი, რომელთანაც თქვენ გაქვთ ფიქრი, რომელზედაც თქვენ გაქვთ ფიქრი, ეს ქალბატონი ფიქრობს თავის მხრივ თქვენზე. როგორ მოიქცეს, რანაირად მოიქცეს? Აქ იცით რა არის, უსიყვარულობა კი არ არის. Უბრალოდ ამ ქალის მხარეს არის რაღაცა პრობლემები, რის გამოც არ შეუძლია თავისუფლად თქვენზე ფიქრი. Ხო გესმით, აი ქალის მხარეს არის რაღაცა ბარიერი. Კარგით, მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ შევეკითხოთ ისევ ქალებისთვის. მიმდინარე კვირა. მიმდინარე კვირა და აი ვისაც აინტერესებს მაგალითად უძრავი ქონების შეძენა. Ну შეიძლება ახლა უახლოეს ამ კვირაში ვერ შეიძინოთ, მაგრამ ტენდენცია, მინიშნებები მაინც იქნება ამ კვირას. აბა ვნახოთ მინიშნებები. აბა ვნახოთ. მინიშნებები. სურვილის ასრულება ჩანს თქვენ შანაფიქთან დაკავშირებით. ამოვიდა ტუზის კვერთხები. ეს არის პირდაპირი ნიშანი, პირდაპირი მინიშნება, რომ თქვენი დასახული მიზანი არის ასრულებადი. უძრავ ქონებასთან, ან რაღაცის შეძენა, შეიძლება მანქანა იყოს, შეიძლება უძრავი ქონება იყოს, რაღაცა შეიძლება აგარაკი. აი, ქალებისთვის, ქალბატონებისთვის ძალიან კარგი კვირაა. აი, ძალიან კარგი უახლოესი შვიდი დღე მოდის, აი, ძალიან. Აბა მამაკაცებისთვის როგორი ჩანს უახლოესი კვირა? აი ჩანაფიქთან დაკავშირებით როგორ გაგიმართლებთ უახლოეს შვიდ დღეში? აბა ვნახოთ მამაკაცებო თქვენთვის. Ნახოთ.
მამაკაცებისთვის ნახეთ აქ ჩანს რომ აი ეს პერიოდი მშვიდობიანად გაივლის და შემდეგ კვირაში ეს კვირა გაახსენდება როგორც ვაიმე იტყვის ეს რა იყო გესმით აი როგორც კოშმარული სიზმარი ისე ჩაივლის ამ კვირაში იქნება რაღაცა ბარიერი რომელსაც თქვენ გადალახავთ აი ნახეთ ამ კვირაში იქნება აი ესეთი სიტუაცია. კვერთხების ორიანი ამოდის. გინდათ ნაბიჯის გადადგმა ბოლოს-ბოლოს რაღაცა გინდათ რომ გააკეთოთ, მაგრამ არ გიშვებთ. სიტუაცია არ გიშვებთ, ეს არის თქვენი სიტუაცია, თქვენი არსებული სიტუაცია. ეს მოაწესრიგეთ და შემდეგ გადადგით ნაბიჯი. შემდეგ უკვე გზა იქნება ხსნილი. იმიტომ რომ წინარი კვერთხი ეს არის მომავალი. Მომავლის გზა გაიხსნება იმ შემთხვევაში თუ თქვენ მოაწესრიგებთ წარსულს მამაკაცებო ხო გესმით რა ხდება ისე თქვენ არ გიშვებთ ისე თქვენ ვერ გადადგავთ ნაბიჯს მომავლისკენ რაღაცა უნდა მოაწესრიგოთ აბა ვნახოთ წარსული თქვენი მამაკაცებო წარსული თქვენი წარსული ვნახოთ როგორ ჩანს თქვენი წარსული თქვენი წარსული აი ასე ჩანს ნახეთ რაღაცაზე დამოკიდებულება, რაღაცაზე სისუსტე, უფრო ემოციურობა, უფრო მე მგონი სიყვარული, უფრო როგორც აი ინტიმი, რაღაცა საყვარელ ქალზე დამოკიდებულება, რაღაცა სისუსტე ჩანს მამაკაცებო, თქვენი, თქვენი სისუსტე. აქ შეიძლება თვითონ იყოს ტოტალიზატორიც, მაგრამ უფრო აი ეს უფრო სიყვარულის ამბავია. ხო აბა ნახოთ ესე იგი ამ კვირის გადასახედიდან, აი უახლოესი 7 დღის გადასახედიდან მამაკაცებისთვის რა მოდის რაღაცა კარგი და ბედნიერი. ნახოთ. რა მოდის რაღაცა კარგი და ბედნიერი ნახოთ მამაკაცებისთვის. გაურკვევლობაში იმყოფებით, კი ბატონო, გაურკვევლობაში და გადამეტებულად ფიქრობთ კიდევ თქვენს გრძნობებზე, ეს თქვენი გრძნობები მიყვებათ და ისევ მოლოდინის რეჟიმში ხართ, ნახეთ. მოლოდინის რეჟიმში ნაწილობრივ ღებულობთ კიდევაც აი ამ თქვენ რაღაცა ჩანაფიქრიდან. ნახოთ, თქვენი ფიქოფ ბოლოს-ბოლოს როგორც იქნა დაიძრა თქვენთვისაც სიკეთეები. ნახეთ, ღვთისმადლი ჩანს, დიდი შეწევნა და დიდი სიხარული გელოდებათ. უახლოეს 7 დღე უახლოესი 7 დღე საკმაოდ რთული იქნება თქვენთვის. აი რაღაცა ბარიერები, რაღაცა ემოციური გადასალახი, რაღაცა სიტუაციები გექნებათ მამაკაცებო, მაგრამ შემდეგ გამონათება ჩანს. აი ესეთი. შეიძლება მატერიალური, აი რაღაცა ესეთი ძალიან კარგი სიკეთეები ჩანს. იმდენად რომ შეიძლება დაგავიწყოთ კიდევაც პირადი საკითხები. იმიტომ რომ თქვენ ახლა გჭირდებათ ნამდვილად აი ისეთი რაღაცა, რაც გაგახალისებთ, რაც გაგაბედნიერებთ. და ეს იქნება მასე, აუცილებლად. აბა ქალბატონებისთვის უახლოესი კვირა, რა გაგაბედნიერებთ, რა გაგახალისებთ და რა იქნება თქვენკენ, აბა ნახოთ. ქალბატონებისთვის ქალბატონებისთვის ეს 7 დღე იქნება ფრიად საინტერესო. ნახეთ, ამოვიდა მზე და კიდევ ერთი არკანია, რომელიც მიწეპებულია რაღაცომღაც. აჰა, ოპა. ნახეთ, ამოვიდა დემონი და ამოვიდა მზე. რადიკალურად განსხვავდებიან ეს ორი არკანი ერთმანეთისგან, მაგრამ მაინც არის როგორ რაღაცა, იცით, უფრო დიდი სიხარული, რაღაცა გრანდიოზული სიხარული მოდის ქალბატონებისთვის უახლოვეს 7 დღეში. გრანდიოზული და მინდა რომ გაგაფრთხილოთ ქალბატონებო, რომ თქვენ აი ძალიანაც არ გაგეხარდეთ, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც წყალქვეშა დინებები იყოს გესმით. ცოტა ილაპარაკეთ, ძალიან ისე გაწონასწორებულად მიიღეთ ეს სიხარული და ეს ბედნიერება, იმიტომ რომ შეიძლება ამან წარმოშვას ამის პარალელურად გასდეს. მოშურნე ადამიანები, წყალქვეშა დინებები, მტრობა, შურისძიება და ასე შემდეგ. ასე რომ გაუფრთხილდით აი ამას გაუფრთხილდით და გახსოვდეთ ესეც. ხო? როგორც გამაფრთხილებელი. აი ეს. ეს ორივე არის თქვენს გზაზე. მარტო ეს არ მოდის, ამასთან ერთად მოდის ესეც. ამიტომ ფრთხილად იყავით.
Moket, ce mă gargebo, ai asetii informații ai om. Didi mabloba romi avit ce-mi-tan ertat, didi mabloba. Cam o hatet, tkveni moțoneba, tkveni shtabeshtileba, videos kvemo, da like-et. Rache heba mat visat moget onebat personalura taros gashla, shegitzliat da mi rekot, da mi mesijot, da utkat ros saati, da tkven tvis gavshalo, taro tkven save, shegitkhvebze tkveni ve chartulobit. Am informații tkveni knebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Shegakhsenet chems telefonis nomers 599 577 343. Vimeoreb 599 577 343. Damirege, dami mesijet, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, sadats gnebat, damireget, da vtkvat dro saati ikve da ase vtkvat gavshalot tkventvis taro, tkvensave shegitkhvebze. Minda gisulot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.